ცრუდასმენა სასურველი თანამდებობის დაკავების მიზნით პოლიციამ ორ ეჭვმიტანილს შორის დამნაშავე იპოვა. ბერდიას ხილაძეს საპატრულო პოლიციამ ავტომანქანაში ნარკოტიკული ნივთიერება აღმოუჩინა. მოგვიანებით კი გაირკვა, რომ ხილაძეს ნარკოტიკი თანამშრომელმა დავით ზავრაშვილმა ჩაუდო. ზავრაშვილ სამსახურში ხილაძის ადგილის დაკავება სურდა, ამიტომ ამ გზით მისი მოშორება გადაწყვიტა. ანონიმური შეტყობინების ავტორი პოლიციამ გამოძიების დაწყებიდან რამდენიმე საათში დააკავა. მერსედესის მარკის ავტომანქანა, რომელსაც ბერდიას ხილაძე მართავდა, საპატრულო პოლიციამ ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით გააჩერა. სამართალდამცავებს უცნობმა ტელეფონში უთხრა, რომ მანქანაში, რომელიც თამარაშვილის ქუჩაზე გადაადგილდებოდა, ძღოლის სავარძლის ქვეშ ნარკოტიკული საშუალებები ინახებოდა. ანონიმის ნათქვამი დადასტურდა. შხრიკისას დიდი ოდენობით ნაპოვნი ნარკოტიკული ნივთიერების მარიხუანას ამოღების შემდეგ ბერდიას ხილაძის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. Დაკითხვის დროს ხილაძემ თქვა, რომ მას არასოდეს არ მოუხმარა ნარკოტიკული საშუალება, არც შეუნახავს და შესაბამისად ეს ნარკოტიკული საშუალება მისი არ იყო. იგი შემოწმებული იქნა ნარკოტიკული საშუალების მოხმარების ფაქტთან დაკავშირებით და მას არც ლაბორატორიულად, არც კლინიკურად არ დაუდგინდა ნარკოტიკული საშუალების მოხმარების ფაქტი. შესაბამისად მისი ჩვენება უფრო სარწმუნო გახდა. ბერდიას ხილაძის ჩვენების შემდეგ პოლიციამ ანონიმური ზარის ავტორის ძებნა დაიწყო. გაირკვა, რომ განყოფილებაში დაკავებულის ახლო მეგობარმა დარეკა. დაკითხვისას დავით ზავრაშვილმა აღიარა, რომ ხილაძეს მანქანაში ნარკოტიკული ნივთიერება თავად ჩადო. ცრუდასმენის მოტივი ეჭვიტანილს ტელეკამერებთან არ განუმარტავს, თუმცა სამართალდამცველებს უთხრა, რომ ხილაძის თანამდებობის დაკავება სურდა. შევაცვლე შოფრის სიდენიის ქვეშ ეს ნარკოტიკული ნივთიერება. დავრიკე 0-22-ზე. და უთხარი ამ მანქანაში იმყოფებოდა ნარკოტიკული შოფრის სიდენიის დაბლა. ზავრაშვილი და ხილაძე ერთ-ერთ რიგით კომპანიაში მუშაობდნენ. ხილაძეს პირადი მძღოლის თანამდებობა ეკავა, ეჭვიტანილს კი კომპანიაში პერიოდული სამუშაო ჰქონდა. ზავრაშვილის ხილაძის მანქანაში ჩატარებულ ჩხრეკას მოწმის სტატუსით მეგობრის თხოვნით დაესწრო. განყოფილებაშიც იგივე მიზეზით მივიდა. უნდოდა რომ ჩემს ადგილას დამჯდარი იყო და იყო შემთხვევა, რომ რამდენჯერმე ჩემს მაგივრად იჯდა მანქანაზე. მოეწონა? ალბათ. დავით ზავრაშვილს სისხლის სამართლის კოდექსის ორი მუხლით გაასამართლებენ. ეჭვმიტანილის ბრალი, ცრუდასმენა და ნარკოტიკულ საშუალებების შეძენა შენახვაში ედება, რაც 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.